მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. დღევანდელი გადაცემა ალბათ უჩვეულოდ მოგეჩვენებათ ორი რამის გამო. პირველი იმის, რომ ჩემ გვერდით არ არის ჩემი თანამწამყვანი ირაკლი, რომელიც საპატიო მიზეზის გამო არ იმყოფება დღეს ჩემ გვერდით. ხოლო მეორე მიზეზი გახლავთ ის, რომ თქვენ ალბათ ჩემ უკან ვერ ხედავთ იმ ჩვეულ ფონს, რომელსაც ხედავდით ხოლმე რამდენიმე წლის განმავლობაში გადაცემა ბიბლიოთეკაში. თუმცა კარგი ამბავი არის ის, რომ დღეიდან გადაცემა ბიბლიოთეკა იწერება ნამდვილ ბიბლიოთეკაში, რისთვისაც დიდი მადლობა ბათუმის ბიბლიოთეკას, რომელიც ამიერიდან დიდხანს იქნება ჩვენი გადაცემის მასპინძელი და რომელთან ერთადაც ჩვენ უკვე არაერთი ძალიან საინტერესო პროექტი გვაქვს განხორციელებული. რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის თემას, რატომღაც ასე დაემთხვა და რატომღაც ძალიან მომინდა, რომ დღეს მესაუბრა ანტიკურ ხანაზე, კერძოდ ძველ საბერძნეთზე, ძველ რომზე, მითოლოგიაზე, ამ მითოლოგიასთან დაკავშირებულ თანამედროვე ლიტერატურასა და უახლეს ბესტსელერებზე, ასევე უძველეს ნაწარმოებ ენეიდაზე და მოკლედ ეს ყველაფერი განმეხილა ლიტერატურისა და მითოლოგიის ჭრილში. ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი საინტერესო გადაცემა უნდა გამოგვივიდეს მე და თქვენ და დავიწყოთ. ყველა წიგნი, რომელიც დღეს წინ მიდევს, გარდა საბავშვო წიგნისა, რომელზეც ცალკე მოგახსენებთ, გარკვეულწილად დაკავშირებულია ერთმანეთთან. აი, რაღაცა ძაფებით, რაღაცა მითოლოგიური ძაფებით ებმის ეს წიგნები ერთმანეთს და ძალიან მიხარია, რომ არამხოლოდ უძველეს ტექსტებზე უნდა გესაუბროთ და მოგიყვეთ დღეს, არამედ სულ ახალთახალ ბესტსელერზე და ეს ასევე ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ახალ გამოცემაზე, რომელიც სამ პიესას აერთიანებს და ამ სამი ავტორიდან, სამი პიესის სამი ავტორიდან ორი არის ქართველი. დავიწყოთ სულ თავიდან, დავიწყოთ ყველაზე ძველით, ყველაზე საყვარელით, ყველაზე დიდებულით, დიადით, გენიალურით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ვერგილიუსის ენეიდა, ოღონდ ენეიდას ახალი თარგმანი. ჩვენ ყველა კარგად ვიცნობთ ალბათ მიმინოშვილის პოეტურ თარგმანს, რომელსაც იყენებენ უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები, რომელსაც კარგად იცნობდა ასევე ანტიკური ლიტერატურის მოყვარული მკითხველი, თუმცა ძალიან ცოტა ხანია, თუ არ ვცდები წელიწად-ნახევარი ან ორი წელიწადია, რაც გამოჩნდა ენეიდის სრულად ახალი თარგმანი, ეს გახლავთ ლევან ბერძენიშვილის პროზაული თარგმანი, რომელზეც დიდი ხანია მინდოდა მესაუბრა ჩვენს გადაცემაში და მოხარული ვარ, რომ ამის შესაძლებლობა სწორედ აქ და ახლა მომეცა. თავდაპირველად დავიწყებ ძალიან მოკლედ იმაზე, თუ რას წარმოადგენს ენეიდა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის შესახებ მკითხველთა უმრავლესობას საკმაოდ ბევრი მოეხსენება, თუმცა მოდით, როგორც წესია, დავიწყოთ თხრობა სულ თავიდან. ძველ საბერძნეთში უკვე არსებობდა დიდი პოეტი, დიდი მგოსანი ჰომეროსი, გენიოსი ჰომეროსი, არსებობდა მისი გენიალური ილიადა და ოდისეა, რომელზეც დაშენდა მთელი შემდგომი ალბათ ლიტერატურა, კულტურა, ხელოვნების სხვადასხვა დარგები და რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა თანამედროვე ცივილიზაციის განვითარებაში. და უდიდესი როლი ითამაშა არამხოლოდ სახელოვნებო სფეროებში, არამედ მეცნიერების მრავალი სფეროს განვითარებაშიც. და ამასთან არსებობდა ძველი რომი და არსებობდა ოქტავიანუს ავგუსტუსის, ოქტავიანე ავგუსტუსის მართველობის დიდებული ოქროს ხანა, როდესაც რომის იმპერია მიაღწია თავის სამხედრო ზეობას, დაიპყრო ყველაფერი, რაც დასაპყრობი იყო, შემუსრა მტერი, დაამყარა მშვიდობა და რომის იმპერიამ შეიმუშავა უკვე უნიკალური სამხედრო სტრატეგია და ამ დროს, იმპერატორ ოქტავიანუს ავგუსტუსის დროს, რომის იმპერია თავისი სამხედრო სტრატეგიით, თავისი შეიარაღებით, თავისი უძლეველი ლეგიონით არის ისეთი ძლიერი, როგორიც ის არასოდეს ყოფილა. არ არსებობს სახელმწიფო და სამეფო, რომელიც მისი სწორია, მისი ტოლი და სწორია, არ არსებობს ქვეყანა, რომელიც მას წინააღმდეგობას გაუწევს, არ არსებობს მართველი, რომელიც ოქტავიანუს ავგუსტუსის ნებას არ დაემორჩილება და რა თქმა უნდა არ არსებობს არც ერთი მოკვდავი, რომელიც იმპერატორის ნებას გადავა. და ამავე დროს არსებობს პოეტი ვერგილიუსი, რომელსაც ოქტავიანუს ავგუსტუსი, განდიდების ჟინით შეპყრობილი ოქტავიანუს ავგუსტუსი, რომელიც მართავს უძლიერეს სამხედრო სახელმწიფოს, უძლიერეს სამეფოს, ავალებს, რომ მან უნდა შექმნას ილიადასა და ოდისეას სწორი პოემა. ანუ პოემა, რომელზეც დაშენდება რომის იმპერიის იდეოლოგია, რადგანაც დიდ იმპერიას გარდა შეიარაღებისა, გარდა კარგად გაწვრთნილი ლეგიონისა, გარდა უძლეველი ცენტურიებისა, აუცილებლად სჭირდება
ideologia და აუცილებლად სჭირდება ის, რაზეც ის თავის ideologias დააშენებს და რითიც ის თავის სრახვებს, თავის შინაარს, თავის არს, ასე ვთქვათ, გავრცელებს ხალხში. Და ოქტავიანუს ავგუსტუს ძალიან უნდა, რომ რომის დიდება ასახოს ხელოვნებაში და იგი პირდაპირ ავალებს ვერგილიუს, რომ ვერგილიუსმა უნდა დაწეროს დიდებული გენიალური პოემა. Ეს საიდუმლოს არავისთვის წარმოგდგენს, რომ ვერგილიუსი რასაკვირველი იწყებს ამაზე მუშაობას, იმიტომ რომ კარგი შვილი იყავი და იმპერატორის სიტყვას გადასულიყავი, კიდაც ვერგილიუსი ყოფილიყავი და კიდაც ნებისმიერი სხვა ვინმე, ამიტომაც მას რა თქმა უნდა უარი არ უთქვამს და რა თქმა უნდა მან მოჰკიდა ასე ვთქვათ კალამს, თუ რაც იყო ხელი და დაიწყო თავის მაგნუმ ოპუსზე, თავისი ცხოვრების უდიადეს პოემაზე მუშაობა. Ეს საიდუმლო არავისთვის ყოფილა, ეს არ დაუმალავს არც იმპერატორს, არც მისკარს, არც თავად ვერგილიუს პირიქით პიედესტალი წინასწარ მომზადდა ვერგილიუსის განსადიდებლად და აღსამაღლებლად და ხალხი სულ მოუთქმელად ელოდა ახალი ილიადისა და ოდისეის დაბადებას, ელოდა პოემას, რომელიც სწორედ ამ ორი პოემის შერწყმის შედეგად უნდა გაჩენილიყო და რომელსაც უნდა მოეთხრო ჩვენთვის, თუ რა მოხდა ტროას დაცემის შემდეგ, როგორ გაგრძელდა ტროადან წამოსული ადამიანების ბედი, ლტოლვილთა ბედი და როგორ შეიქმნა მათგან, როგორ წარმოიშვა შემდგომ მეორე უდიადესი ტროა, ანუ რომის იმპერია. ვერგილიუსმა დაიწყო ამაზე მუშაობა, ის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა, კრებდა მასალებს, წერდა და გამოხდა ხანი, გავიდა 10 წელი და ის გაემგზავრა საბერძნეთში ჰომეროსის სამშობლოში, რათა იქ უშუალოდ თვითონ შეეკრიბა ცნობები, დაკვირვებოდა ბერძენთა ცხოვრების წესს, დაკვირვებოდა რა ხდებოდა იქ, კარგად შეესწრო ხორცებინა მათი ჩვეულებები, მათი მითოსი და ასე შემდეგ და იქ შეხვდა იმპერატორს ათენში, თავისივე იმპერატორს, რომელმაც უთხრა რომ სასწრაფოდ დაბრუნდი უკან რომში და მოამთავრა ეს შენი პოემაო. გამოემგზავრა ვერგილიუსი უკან და გზაში ის გახდა ავად, ცხელება შეეყარა და გარდაიცვალა და ამბობენ გადმოცემები, ლეგენდები გვიყვება, რომ ვერგილიუსს სიკვდილის წინ გულში ჰქონდა თავისი ხელნაწერი ჩახუტებული და მან მისი ბოლო სურვილი, მისი უკანასკნელი სურვილი იყო ის, რომ მისი დაუსრულებელი პოემა, რომელიც მან ვერ დაამთავრა, ენეიდა ცეცხლისთვის უნდა მიეცათ და უნდა გაენადგურებინათ მისი ყოველგვარი კვალი. Машин განსაკუთრებული მიდგომა იყო მომაკვდავთა უკანასკნელი სურვილის მიმართ, ეს არამხოლოდ ძველ რომსა და ძველ საბერძნეთს ახასიათებდა, ეს შემდგომ შუა საუკუნეებშიც არსებობდა ეს უზენაესი სურვილი მომაკვდავის, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულებულიყო, თორემ მის დამრღვევს ბედისწერა ათასგვარ საშინელებას უქადდა. თუმცა ოქტავიანუს ავგუსტუსი, რა თქმა უნდა, რომელსაც უკვე თავის ღვთაებრიობაში ეჭვი არეპარებოდა, წინ აღუდგა ამ სურვილს და მან გადაწყვიტა, რომ მას იმპერატორს ავგუსტუს სრული უფლება ჰქონდა, რომ არ გაეთვალისწინებინა ვერგილიუსის უკანასკნელი სურვილი, ამიტომაც თავის ორ კარის პოეტს დაავალა, რომ სასწრაფოდ ფორმაში მოეყვანათ ეს დაუმთავრებელი ნაწარმოები და გამოსაცემად მოემზადებინათ. და მართლაც მოხდა ისე, რომ ხელნაწერი არ დაიწვა, მოგეხსენებათ მიხეილ გულგაკოვის სიტყვების თანახმად ხელნაწერები არ იწვიან და საბედნიეროდ ენეიდაც გადაურჩა დაწვას, მომზადდა გამოსაცემად და გავრცელდა. Მოიცვა მთელი რომის იმპერია ამ უდიადესმა პოემამ. ეს პოემად არის დაწერილი, თუმცა მე დღეს თქვენ პროზაულ თარგმანს წარმოგიდგენთ, ლევან ბერძენიშვილის ახალ თარგმანს. Რას წარმოადგენს ენეიდა? ეს იყო ენეიდას დაწერის მოკლე ისტორია და რას წარმოადგენს ენეიდა თავისი არსით. ენეიდა მოგვითხრობს ტროადან წამოსული ენეასის და მის თანმხლებთა ბედს, ანუ როდესაც ტროა დაეცა გმირ ენეას, გამოეცხადა ჰექტორი, გამოეცხადნენ ღმერთები და უბრძანეს, რომ ის მას სასწრაფო თავისთვის უნდა ეშველა, ცეცხლმოდებული და სისხლის მდინარეებით მორწყული ტროადან უნდა გაქცეულიყო გემებით, მიეღწია ტიბრის ნაპირებამდე და იქ უნდა დაეარსებინა ახალი ზემძლავრი სახელმწიფო. და მართლაც ასეც მოხდა, ენეასი წამოვიდა, მან შეასრულა თავისი ბედისწერა, მოგეხსენებათ ბერძნულ და რომაულ მითოლოგიაში, რომელიც ერთმანეთის იდენტურია თითქმის და მხოლოდ ღმერთთა და ქალღმერთთა სახელებშია განსხვავება, მან შეასრულა ძალიან ძლავრი
ფაქტორია ბედის წერა რომაულ და ბერძნულ მითოსში და ფაქტობრივად ადამიანთა ბედს წყვეტენ ღმერთები და ქალღმერთები და მათ ნებას წინ ვერავინ აღუდგება, ყველაფერი წინასწარ არის დაწერილი. მოკლედ თავისუფალი ნება, როგორც ასეთი ფაქტობრივად არ არსებობს ძველ ბერძნულ და რომაულ მითოლოგიაში და რა თქმა უნდა ენეასიც თავის ბედის წერას წინ ვერ აღუდგა, არ აღუდგა, არა ვერ აღუდგა, იმიტომ რომ რაც ეწერა აუცილებლად უნდა აესრულებინა, თუმცა მას მტრობდა, ისევე როგორც ტროას მტრობდა ჰერა, ენეას მტრობს უკვე აქ ენეიდაში იუნო, ანუ იუნონა, ჩვენ მოკლედ ჩვენ ვიცნობთ ამ საკუთარ სახელებს, როგორც იუნონა, მიმინოშვილის თარგმანიდან და ზოგადად ძველი თარგმანებიდან იუნონა, დიდონა, თუმცა ლევან ბერძენიშვილი გვთავაზობს ახალ წაკითხვას ამ სახელებით, იუნონა არის იუნო, დიდონა არის დიდო, მოკლედ ეს ნა მოცილებული აქვს, თუმცა მე არ ვიცი ამის ახსნა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამას ექნება თავისი ძალიან მყარი საფუძველი გავარკვევას და შემდეგ გადაცემაში მოგახსენებთ. და მოკლედ მიუხედავად იმისა, რომ მას იუნო ებრძვის, როგორც ჰერა, ანუ ჰერა ებრძვის ტროას, იუნო ებრძვის ენეას და არ უნდა იუნოს, რომ ენეასმა მიაღწიოს დანიშნულების ადგილს და იქ დაარსოს მძლავრი იმპერია, თუმცა რა თქმა უნდა, მას სხვა ღმერთები ეხმარებიან. პირველ რიგში მას ვენუსი, ვენერა, ანუ აფროდიტე დედამისი ეხმარება. და დედამისი ზევსს, ანუ იუპიტერს რომაულ მითოლოგიაში შესთხოვს, რომ ხელი შეუწყოს ენეას დანიშნულების ადგილამდე მისვლაში და გარდაუვალი მოხდება, ენეასი ჩააღწევს იქ და პოემა არის ორ ნაწილად გაყოფილი. პირველი არის ენეასის თხრობა, როცა ის დიდონას უყვება ტროას დაცემის ამბავს და მართლაც ძალიან ამაღელვებელია პოემის ეს ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უკვე მეორე მხრიდან, როგორც ლევან ბერძენიშვილი ამბობს, გალავნის მიღმა ვაკვირდებით, როგორ შემოდის ტროას ცხენი და იქიდან ხედავთ მოვლენებს, ხედავთ რა მოხდა, როგორ დათანხმდნენ ისინი აქ ლაოკონის ფაქტორმა ითამაშა გადამწყვეტი როლი, თქვენ ალბათ ძალიან კარგად იცით გველების მიერ დაკბენილი და შეჭმული ლაოკონისა და მისი შვილების ამბავი და ეს მიიჩნია სასჯელად, იმიტომ რომ ტროელებმა, იმიტომ რომ ლაოკონი ეწინააღმდეგებოდა დანაელების საჩუქრის, ანუ ტროას ცხენის შემოსტარებას გალავანში და ის ამბობდა, რომ ხალხო ეს მახეა, გამოფხიზლდით და როცა ის გველებმა შეჭამეს, ტროელებმა ჩათვალეს, რომ ეს იყო სასჯელი, რითიც ის ეწინააღმდეგებოდა ხალღმერთის საკურთხევლის შემობრძანებას ტროაში და ამიტომაც შემოუშვეს ტროას ცხენი იქ ერთმა ბერძენმა გამყიდველმა, ითამაშა ძალიან ისეთი სერიოზული როლი, რომელიც გამოიქცა, ვითომ გამოიქცა ბერძლ მხარეს, გადმოვიდა ტროაში, მათ უამბო ათასგვარი ტყუილი გააბრუა ტროელებს და მოკლედ იქ აღწერილია ის ღამე, როდესაც მძინარე ტროას თავს დაესხნენ ცხენიდან გადმომსხდარი ბერძენი, ბერძნული ჯარის ლიდერები და გაანადგურეს ტროაში ჩვილები, ქალები, ბავშვები, საშინელი აოხრების ისტორია, მოკლედ მოყოლილი და ენეასმა გამოასწრო საბედნიეროდ. ეს ხდება პირველ ნაწილში, ექვსი სიმღერისგან შედგება პირველი ნაწილი და მეორე ნაწილში არის უკვე ენეასის ჩასვლა დღევანდელი იტალიის ტერიტორიაზე, იქ ბრძოლა სხვადასხვა ადგილობრივ ტომთან, თუმცა მანამდე მას მრავალი დაბრკოლება ხდება, როგორც ოდისეიდან ჩვენ კარგად გვახსოვს ოდისევსის თავგადასავალი და მისი ზღვებზე ხანგრძლივი ხეტიალი, 20 წელი ხეტიალა, მან და ათასგვარი დაბრკოლება გამოიარა, ხან ქალმა მოხიბლა და აცდუნა, ხან ძლივს გადაურჩა ზღვის ურჩხულებს. ენეასის ისტორიაც რაღაცნაირად ეხმიანება ოდისევსის ზღვის თავგადასავლებს, ისიც ხან სიყვარულის მახეში გაებმება, ხან ათასგვარ ურჩხულს ებრძვის, ათასი დაბრკოლება და საბოლოოდ, როდესაც იქ ჩადის, იქაც ომს ვერ ცდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას ადგილობრივი მოსახლეობა ხვდება იქ და ის იძულებულია იბრძოლოს იმ ტერიტორიისთვის, სადაც ჩავიდა, თუმცა ის იქ დამკვიდრდება. შემდეგ მისი შთამომავლები არიან რომულუსი და რემი, შემდეგ ენეასიდან წარმოიშვება იულიუსთან მოდგმა, ანუ იმპერატორები და მოკლედ ენეასი არის რომის იმპერიის სულ ყველაზე შორეული წინაპარი, ანუ რომის იმპერია აღმოცენდა ტროას ნანგრევებს, ასე ვთქვათ. ეს ამბავია მოთხრობილი ამ წიგნში. ეს არის თარგმანზე მინდოდა აუცილებლად მეთქვა, ძალიან კარგია, რომ პროზაულად ითარგმნა ენეიდა და ძალიან კარგია, რომ ეს ტექსტი მორგებულია თანამედროვე მკითხველის აზროვნებას, თანამედროვე მკითხველის თვალსაწიერს, ასე ვთქვათ, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ როლს თამაშობს ხოლმე მკითხველის, თანამედროვე მკითხველის და ანტიკური ლიტერატურის დაახლოებაში, იმიტომ რომ ანტიკური ლიტერატურა არ არის ის ხელოვნების ის მიმართულება და ლიტერატურის, რომელიც მხოლოდ აკადემიურ წრეებში უნდა იყოს გამოკეტილი და რომელზეც მხოლოდ ანტიკური ლიტერატურის ფილოლოგები და სწავლულები უნდა მსჯელობდნენ. ეს არის ლიტერატურა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გავრცელებული და ძალიან კარგი
კარგად ცნობილი კითხულთა ფართო წრეებისთვის, იმიტომ რომ მე ღრმად მჯერა, რომ თუ ადამიანს სურს რომ და აქვს ამბიცია, რომ იწოდებოდეს კარგ მკითხველად, მაშინ ის თავის ცოდნას ვერ დააშენებს საძირკვლის, ანუ ანტიკური ლიტერატურის გარეშე, იმიტომ რომ მთელი შემდგომი პერიოდის ლიტერატურა იმეორებს ანტიკურ სიუჟეტებს. Ამგვარად ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, რომ ხელახლა ითარგმნება ტექსტები, ადაპტირდებას ვერ ვიტყვი, არ იცვლება, თუმცა ერგება თანამედროვე მკითხველის თვალსაწიერს, აზროვნების სიფართოვეს, ასე ვთქვათ, აზროვნების მიმართულებას და ეს ძალიან სასიხარულოა. Მოვჩით ენეიდას და ახლა მინდა გადავიდეთ უკვე თანამედროვე ნაწარმოებებზე, რომლებიც ასევე კავშირშია ანტიკურ ხანასთან, მითოსთან, ბერძნულ მითოსთან. ახლა ჩვენ უკვე ბერძნულ მითოლოგიას დაუახლოვდებით და წიგნი, რომელიც დღეს მინდა წარმოგიდგინოთ, ეს არის თანამედროვე ბესტსელერი. Ეს არის მედლინ, მადელინ წერია. მედლინს ვეძახდი ადრე, თუმცა მადელინია ქართულ თარგმანში და მადელინ მილერის კირკე. კირკე, რომელიც განსაკუთრებით 2018 წლის შემდეგ გახდა საოცრად პოპულარული, რადგანაც ის მისი გადაღების, სერიალის გადაღების უფლება შეიზღიდა გიგანტმა HBO-მ, რომელსაც ეკუთვნის ჩვენთვის ძალიან საყვარელი მრავალი სერიალი და ამიტომაც კირკეზე ახლა განსაკუთრებით ისეთი დიდი და მძლავრი მოთხოვნა. თუმცა კირკე აქამდეც, ანუ ამ ფაქტამდეც იყო ძალიან ისეთი სერიოზული ბესტსელერი, ის არ ჩამოდიოდა New York Times-ის და სხვა უამრავი ავტორიტეტული გამოცემის ბესტსელერთა სიის სათავიდან და მე ძალიან დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ამ შესანიშნავ თანამედროვე წიგნს, რომელიც ბერძნული მითის გადააზრებას გვთავაზობს და სრულიად სხვა კუთხიდან, ათვლის სხვა წერტილიდან გვიჩვენებს ცოტა ფემინისტურ პრიზმაში გამოტარებულ კირკეს, ჰელიოსის ქალიშვილს, აიეტის დას, მედეას მამიდას, რომელიც ჩემთვის პირადად ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი პერსონაჟია მთელ ბერძნულ მითოლოგიაში, იმიტომ რომ ისიც, როგორც მედეა, არის ძალიან წინააღმდეგობრივი ფიგურა, არა მხოლოდ მითოლოგიაში, არამედ ლიტერატურაშიც. მის რაობაზე, მის არსზე, მის პიროვნებაზეც, ისევე როგორც მედეაზე, მრავალ სხვადასხვა ვერსიას გადააწყდებით წყაროებში ძებნისას. Გზაზე ერთი კაცი მიდიოდა, ალბათ ყველას გახსოვთ, ოთარ ჭილაძის და ყველას გახსოვთ ალბათ იქ გრძნეული მამიდა, რომლისგანაც მედეამ ჯადოწამლები და ბალახების ცნობა, მალამოების დამზადება ისწავლა, რაც შემდეგ მას უკვე იასონთან ურთიერთობის დამყარებაში დაეხმარა და იასონთან ერთად საბერძნეთში გაპარვაში არგოთი. Და ეს გრძნეული მამიდა სხვა არავინ იყო, თუ არა კირკე, რომელიც უძლიერეს იყო, გახლდათ უძლიერესი ღმერთის, მზის ღმერთის ჰელიოსის ქალიშვილი. თუმცა კირკე დაბადებიდანვე გამოირჩეოდა ერთი თავისებურებით, ის არ იყო თავისი დაძმებივით და თავისი მამასავით ბრწყინვალე. მის გარეგნობას უფრო რაღაცა მოკოდაური შტრიხები ჰქონდა, კირკე შევარდენს ნიშნავს, თუმცა წყაროებში წაკითხავთ, რომ ეს წრესაც ნიშნავს, ან იმ წრეს, რომელსაც შევარდენი ხაზავს, ან იმ წრეს, რომელსაც გრძნეული ქალის ხელი ხაზავს, როცა შელოცვას წარმოთქვამს. მოკლედ ორგვარი გაგება არსებობს კირკეს სახელის წარმოშობის, თუმცა ზოგიერთ ლეგენდის ზოგიერთ ვერსიაში ნათქვამია, რომ კირკეს შევარდენი იმიტომ ეწოდა, რომ მას დაბადებიდან ჰქონდა ყვითელი თვალები და მჩხავანა ხმა, მოკვდავური ხმა, ასე არის ნათქვამია, მას ღმერთების მჭექარე და მგრგვინავი ხმა არ ჰქონდა და ამიტომაც ის ბავშვობიდან აითვალწუნეს, თუმცა მამამისის ძალიან უყვარდა და ძალიან დიდ პატივს სცემდა კირკეს გონება გამჭრიახობას. და ერთ მშვენიერ დღესაც კირკემ აღმოაჩინა, რომ მას ჰქონდა ჯადოქრობის უნარი, შემდეგ უკვე ყველას გახსოვთ ალბათ მითოლოგიიდან ოდისევსის თავგადასავლიდან ოდისეიდან, იქ აღწერილია მისი ოდისევსისა და კირკეს რომანი, ერთ-ერთი დაბრკოლება კირკე ოდისევსის გზაზე, როდესაც ის ითაკაში უნდა დაბრუნდეს, იმიტომ რომ კუნძულ აიაზე კირკე აჯადოებს ადამიანებს, ის მათ აქცევს ცხოველებად, ღორებით აქვს სავსე, ეზოში სხვადასხვა გვარი ცხოველი დაუდის, ისინი კაცყოფილები არიან ყველანი და ის ოდისევსის თანამგზავრებსაც გადააქცევს ღორებად, თუმცა ოდისევსი მას გულში ჩაუვარდება, დაინდობს, თუმცა მოაჯადოებს, მოხიბლავს და ერთი წელი ყავს თავისი სიყვარულის ობიექტად ქცეული. მაგრამ ერთი წლის თავზე ოდისევსი გამოერკვევა ამ ჯადოდან, ამ გრძნეული ქალის ჯადოდან, თავს დააღწევს, მას გაითავისუფლებს თავს და გაუდგება თავის გზას ითაკაზე. და სწორედ ამ კირკეს ამბავი არის აღწერილი თანამედროვე რომანად, გადააზრებულია ეს მითი. ამ რომანში კირკე გვევლინება მეამბოხე ქალად, რომელიც აუჯანყდა
ღმერთების ყოფას. Ამბოხის ჩანასახი, ამბოხის მარცვალი მასში ჩნდება, როდესაც ბავშვობაში ის შეესწრება, უფრო სწორად დაესწრება პრომეთეს საჯაროდ დასჯას. პრომეთეს საშინელ ტანჯვას და მას უჩნდება პროტესტი. Პროტესტი იმაზე, რომ რატომ ისჯება პროგრესისთვის მომართული, ანუ პროგრესის ხელშეწყობისთვის რატომ ისჯება პრომეთე ასე მწარედ, რატომ აყენებენ მას ამდენ ტკივილს. Და ეს მას ღმერთების უსაქმური ყოფის მიმართ პროტესტის გრძნობას აღუძრავს, წინააღმდეგობას, იმიტომ რომ ის ხედავს, რომ ღმერთები და ქალღმერთები რაღაცა ძალიან ისეთი მდაბალი, მდაბიოვნებებით არიან შეპყრობილები, მათ გამუდმებით შურთ ერთმანეთის ჩხუბობენ, დაობენ, რაღაცებს იყოფენ, ძალიან იწყენენ და შემდეგ ამ მოწყენილობის ჟამს მოკვდავებს ათამაშებენ ჭადრაკის ფიგურებით და კირკე ამას ეწინააღმდეგება ბავშვობიდანვე და ეს წინააღმდეგობა საბოლოოდ მას განდევნამდე მიიყვანს. Ამ განდევნაში ის აღმოაჩენს, რომ ჰელიოსისგან, მამამისისგან ძალიან ძლიერი ჯადოქრული უნარები აქვს. აქ სულიშანძროლად არის აღწერილი სცილა და ქარიბდას ამბავი. სცილას ამბავი განსაკუთრებით გულზე მოგხვდებათ, როგორ კირკე სასტიკიც არის ისე იმ სცილას მაგალითად, ან სკილას, ორივე ვერსია არსებობს. ის სასტიკად დაასჯის, გადააქცევს მას საზარელ ურჩხულად, ნიმფას სცილას ეჭვიანობის გამო და მესაკუთრეობის გამო. და მთავარი ამბავი ამ წიგნში, მთავარი ამბავი არ არის კირკეს და ოდისევსის სიყვარულის ამბავი, თუმცა რა თქმა უნდა ამასაც ძალიან დიდი ადგილი უჭირავს ამ წიგნში. მთავარი არის ამ მითის სრულიად სხვაგვარი დანახვა. Კერძოდ ის, რომ კირკეს ცხოვრების სიყვარული ამ წიგნის თანახმად სრულიადაც არ არის მისი შვილის ტელეგონეს მამა ოდისევსი. კირკეს ცხოვრების სიყვარული არის ოდისევსის შვილი ტელემაქე, რა თქმა უნდა, ამაზე მითოლოგიაში არაფერი არ არის ნათქვამი. ეს არის მადელინ მილერის ვერსია და კირკე დგას ძალიან დიდი დილემის წინაშე, უარი თქვას თუ არა მან უკვდავებაზე. ტელემაქეს გამო უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და მე არ გეტყვით რა მოხდება საბოლოოდ, თუმცა ჩემთვის ძალიან მიმზიდველი ხაზი იყო პენელოპესა და კირკეს დამეგობრების ხაზი. პენელოპეს თვალთახედვა ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ პენელოპეს ვიცნობთ როგორც ძალიან ერთგულ მეუღლეს ოდისევსისა, რომელიც ქსოვდა, ქსოვდა, არღვევდა, ქსოვდა და წლების განმავლობაში შეელოდა ოდისევს, იგერიებდა თავხეც ასიძოებს. თუმცა ამ წიგნში ჩვენ ხედავთ პენელოპეს ისეც, როგორც ის უნდა ყოფილიყო და როგორც ვერ მოხდა ოდისევსის სახოტბო ფურცლებზე. ჩვენ ხედავთ დაღლილ ჭაღარაშერულ პენელოპეს, რომელმაც ვერ გაიხარა როგორც ქალმა, როგორც ადამიანმა, რომელმაც გამოსცადა უდიდესი დანაკარგი, ძალიან ხანგრძლივი ლოდინი და საბოლოოდ მას დაუბრუნდა წელში გატეხილი, ომისგან გატეხილი და ფსიქიკა შერყეული ქმარი შინ. თუ გაგჩენიათ ოდესმე კითხვა, როგორ გაგრძელდებოდა მეომარი, ცბიერი, უჭკვიანესი, ტროას ომის გმირი, ბერძენთა სათაყვანო ოდისევსის სიცოცხლე შვიდი თაკაში თავისი თხების ჯოგთან, თავის გადიასთან, თავის მოსამსახურებთან და თავის ჯალაბობასთან დაბრუნების შემდეგ. ამაზე გიფიქრიათ. ძალიან საინტერესო შეკითხვა, მე მგონი და საინტერესოა დასაფიქრებლად. იქნებოდა კი მისი ცხოვრება დამაკმაყოფილებელი? შეიძლება კი ადამიანმა, რომელსაც სამყაროს დაპყრობა სწუროდა, რომელმაც დაიპყრო მსოფლიოს წესრიგი შეცვალა, რომელმაც თავდაყირა დააყენა იმპერიების ბედი და ფაქტობრივად სრულიად მსოფლიო მოწყობა სრულიად სხვაგვარად განსაზღვრა, შეიძლება კი რომ მას ბედნიერებასა და კმაყოფილებაში ეცხოვრა ითაკაში? რა თქმა უნდა არ შეიძლება და რა თქმა უნდა ოდისევსს ასე არ უცხოვრია და რა თქმა უნდა მან ძალიან დატანჯა პენელოპე ამ თავისი ბობოქარი ნებებით, რომელსაც გასაქანი უკვე აღარსად აღარ ეძლეოდა და საბოლოოდ დაღლილი პენელოპე ხვდება დაღლილ კირკეს და ამ ორი დაღლილი და ძალიან ნატანჯი, ძალიან მრავალჭირნახული ქალის დამეგობრება, მათი დიალოგები, მათი გულახდილობა არის დაუვიწყარი მკითხველისთვის. ჩემთვის ეს იყო დაუვიწყარი, ჩემთვის ეს იყო სულ სხვაგვარი პენელოპე, სულ სხვაგვარი კირკე და ჩემთვის ეს იყო ქალური სოლიდარობის ძალიან ამაღელვებელი, თუმცა არა პათეტიკური მაგალითი. აქ მადელინ მილერმა ბეწვის ხიძე იარა, იმიტომ რომ ასეთი რამის აღწერა საერთოდ ძალიან რთულია, ზედმეტი სიტკბოს, რაღაცა ზედმეტი ამაღლებულობის, ზედმეტი პათეტიკის გარეშე არ უნდა გადაამლაშო, არ უნდა გადაატკბო და მან ბრწყინვალედ გაართვა ამ ამოცანას თავი. და გადავიდეთ მესამე წიგნზე, ამჯერად უკვე უნდა გადავიდეთ კირკეს ძმისშვილზე, აიეტის ასულ მედეაზე, რომელიც
ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მრავალჯერ გადააზრებული და მრავალი კუთხიდან დანახული პერსონაჟია მსოფლიო ლიტერატურაში. მედეას იპოსტას, მედეას ხატებას დღესაც მოსვენებას არ აძლევენ არც თანამედროვე ავტორები, არც თანამედროვე რეჟისორები. Მე შემიძლია დავასახელო 10-მდე ლიტერატურული ნაწარმოები, რომელიც მედეას ეხება. რა თქმა უნდა, სულ თავიდან ევრიპიდეს მედეადან მოყოლებული, რომლიდანაც მედეა, როგორც შვილების მედეას მითი გავრცელდა, როგორც შვილების მკვლელი ქალისა. ამას უკვე, რა თქმა უნდა, საქართველოში ეს არ მოიწონეს, იმიტომ რომ კოლხი ქალი შვილებს არ დახოცავდა და აკაკი წერეთელმა დაწერა ამის საპირისპირო პოემა მედია, სადაც მედეა არის ბერძნების საშინელი პროვოკაციისა და შეთქმულების მსხვერპლი და ის, რა თქმა უნდა, როგორც ქართველი და არ ხოცავს თავის შვილებს. ამას მოჰყვა კიდევ მრავალი ლიტერატურული ნაწარმოები, ამას მოჰყვა ჩემთვის უსაყვარლესი, რომელიც უკვე წარმოგიდგინეთ ერთ გადაცემაში, კრისტა ვოლფის მედეა. ამას მოჰყვა შესანიშნავი ფილმები, რომელიც დავასახელო პიერ პაოლო პაზოლინის მედეა, სადაც მარია კალასმა არაჩვეულებრივად ითამაშა მედეას როლი, ასევე ლარს ფონ ტრიერის მედეა შემიძლია გავიხსენოთ და მოკლედ არაერთი მუსიკალური ნაწარმოები და მედეა ქალი გამოცანა, შვილების მკვლელი დედა თუ შეთქმულების მსხვერპლი. და რაც ეს ყველაფერი, ამაზე პასუხი არ არის გაცემული, ამას ალბათ არც არასოდეს გაეცემა პასუხი, თუმცა იწერება უამრავი ვერსია, ითქმება უამრავი ვერსია, თუმცა ერთი რამ არის ფაქტი, რომ მედეა იყო მსხვერპლი. მედეა ცივილიზაციის აკვანში, საბერძნეთში ჩავიდა როგორც უცხოტომელი და საბოლოოდ ის არ მიიღო ზეცივილიზებულმა საბერძნეთმა. ის ყოველთვის იყო უცხო, გარიყული, გრძნეული, რომელმაც ძმის მოკვლაში მიიღო მონაწილეობა, რომელმაც მამას უღალატა, სამშობლოს უღალატა, ოქროს საწმისი, თავისი კოლხეთის ძლიერების სიმბოლო მოაპოვებინა იასონს. და მოკლედ მედეა ყოველთვის იყო კიცხვის ობიექტი იმ თავიდან მოყოლებული, ანუ კოლხეთიდან არგოთი გამოპარვის მომენტიდან მოყოლებული. არ შეიძლებოდა მედეას აფსირტეს თავისი ძმის სისხლი, ასე იოლად ჩამოერეცხა ბერძნების თვალში, თუნდაც მიუხედავად იმისა, რომ ის ბერძნებისთვის სასიკეთოდ იქცეოდა, მაგრამ ის იყო ექიმი, ის იყო ბალახეულის ოსტატი, ის იყო ჯადოქარი, არა, მას ძალიან კარგად ესმოდა მედიცინა, მედეადან წარმომდგარი სიტყვა და ამის გამო ესეც კმაროდა იმისთვის, რომ ის აეთვალწუნებინათ როგორც უცხო, როგორც კუდიანი, როგორც ველური, როგორც არაცივილიზებული ტომის წარმომადგენელი ძალიან საშიში ქალი. და ყველამ ვიცით ალბათ მედეას ისტორია, გლაუკე როგორ შეირთო ცოლად იასონმა, როგორ განრისხდა ამაზე მედეა, როგორ კრეონის ასული გლაუკე, როგორ დახოცა შემდეგ განრისხებულმა თავისი შვილები და იას თავიც მოიკლა. იასონი წავიდა, დამპალა არგოში, დაწვა, სასიკვდილოდ გაემზადა და არგო ჩაიძირა. მომენტში მოკლედ ძალიან ისეთი ტრაგიკული ისტორიაა მედეას მითისა, თუმცა არსებობს სხვადასხვა გვარი ვერსიები. და დღეს მე უნდა წარმოგიდგინოთ სამი პიესისგან შემდგარი თანამედროვე წიგნი, სამი მედეა ჰქვია წიგნს. სამი ავტორი, სამი მედეა: ნინო ხარატიშვილი, ანდრეას ფლურაკისი და ლაშა ბუღაძე. ნინო ხარატიშვილის პიესას ჰქვია ჩემი და შენი გული და ამ სამი პიესიდან ეს იყო ალბათ ყველაზე სულისშემცვლელი, იმიტომ რომ აქ სწორედ ის მედეა დანახული, რომელზეც მე წეღან გელაპარაკეთ. ეს არის უცხო უცხოთა ქვეყანაში მედეა, გარიყული ადამიანი, რომელიც თავის ადგილს ვერაფრით ვერ პოულობს, რომელიც ხდება საშინელი ღალატის მსხვერპლი, იმიტომ რომ მას არავინ ყავს იასონის გარდა, მას სიგიჟემდე უყვარს იასონი, თუმცა შესაძლო არც უყვარს. ეს ურთიერთობა ძალიან მომწამლელია, ძალიან შხამიანია, მაგრამ მას არავინ ყავს იასონის გარდა, მას აიეტი, მის სამშობლოში უკან არასოდეს მიიღებენ, რა თქმა უნდა, ყავს მხოლოდ თავისი შინამოსამსახურე, ის ერთადერთია, ვინც მას გააჩნია და ის სრულ სიმარტოვეში სიგიჟის პირას მიდის, იმიტომ რომ მას კრეონი აძალებს, რომ გაუშვას იასონი, იმიტომ რომ იასონი უნდა გახდეს მეფე. კრეონი არწმუნებს, რომ მედეა შენ არავინ ხარ, შენ არაფერს წარმოადგენ და უბრალოდ შეინარჩუნა სიცოცხლე და მშვიდად გაგვერი და მას შვილებს ართმევენ, გამოკეტილი ჰყავთ მისი შვილები და მოკლედ აქ მედეას სიგიჟე ძალიან ისე ღრმად და კარგად არის აღწერილი. მეორე პიესას ქვია მედეას ბურკა. ეს ცოტა თან ტრაგედიაა, თან კომედიაა. აქ აღწერილია ალტერნატიული თანამედროვე მედეა, რომელიც თანამედროვე სამყაროში ცხოვრობს, თვითმფრინავით მოგზაურობს, პლაჟზე წევს, პლაჟზე გვიყვება ის თავის ამბავს, მაგრამ მას ყველგან და ყოველთვის აცვია ბურკა. არა იმიტომ, რომ მას ამას თავისი წარმოშობა აიძულებს, არამედ იმიტომ, რომ უბრალოდ არ უნდა, რომ ვინმემ დაინახოს, იმიტომ, რომ აქაც მედეა არის უცხო.
და ის ყვება პლაჟზე წამოწოლილი შეზლონგზე თავისი ქმრის ღალატის ამბავს, თავის შვილებს ჩასხავს ნავში და არ ხოცავს, გაუშვებს კოლხეთის მიმართულებით და ის ბოლოს ძალიან ისე დამაინტრიგებლად თავდება, თუმცა ბურკა და ის რომ მე არავის უნახავს, გადამწყვეტ როლს თამაშობს, დეტექტიური ელემენტი შემოდის აქ უკვე და პოლიციასთან დაკავშირებით გადამწყვეტ მომენტს ასრულებს მედეას ბურკა. და მესამე არის ლაშა ბუღაძის ანტიმედეა, აქ მედეა ისევ თანამედროვე საბერძნეთში, ისევ ემიგრანტია და წარმოგვიდგება ემიგრაციის სასამართლოზე, ასე ვთქვათ, ის მას დეპორტაცია უნდა გაუკეთო, უნდა გამოაგდონ საბერძნეთიდან და აქ არის მთელი სასამართლო პროცესები და ემიგრანტი მედეას ვნებები აღწერილი. ეს არ არის ის ტრაგიკული მედეა, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, მაგრამ ეს არის უფრო ალბათ თანამედროვე ქართველი საბერძნეთში გადახვეწილი ქალის სახე, ვიდრე მითოლოგიური კოლხი მედეას სახე. და ბოლოს გადავდივარ უკვე ჩვენ საბავშვო რუბრიკაზე. საბავშვო ბიბლიოთეკაზე, იმიტომ რომ ამ კვირაში 2 აპრილს იყო საბავშვო წიგნის მსოფლიო დღე, რომელიც ემთხვევა და სპეციალურად ემთხვევა დიდი საბავშვო მწერლის მეზღაპრის ჰანს ქრისტიან ანდერსენის დაბადების დღეს და მე მინდა ერთი ძალიან ისეთი პატარა და საყვარელი წიგნი აუცილებლად ამ კვირეულის ფარგლებში წარმოგიდგინოთ. წიგნი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ძალიან დიდი ხანია არსებობს ქართულ ენაზე, ეს არის ინგლისელი მწერლის და მსახიობის დონალდ ბისეტის ყველაფერი ყირამალა, თუმცა მგონია რომ მას არ ექცევა სათანადო ყურადღება. არადა სულ ტყუილად, იმიტომ რომ ყველაფერი ყირამალა, ეს არის ამბები ცხოველებზე და ეს არის ძალიან ისეთი თავისებური, არ გავს სხვა არავის, ძალიან სასაცილო, საყვარელი, მხიარული, მართლაც ყირამალა ამბები შინაურსა თუ გარეულ ცხოველებზე, რომელიც დარწმუნებული ვარ, ძალიან ადვილად დაიპყრობს პატარების გულს. აქ 7-8 წლიდან აწერია, თუმცა ფიქრობ, რომ 5 წლიდან უკვე თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ წაუკითხოთ თქვენს პატარებს ეს მოკლე-მოკლე ყირამალას ღაბრები. დღეისათვის დაგემშვიდობებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შეხვედრამდე.